ეხლა გადავწყვიტეთ, რომ მანქანებით გავაკეთოთ ეს აქცია. დავარქვით ნახევრად ხუმრობით და ნახევრად სერიოზულობით დაუპიპინებით ძინას. მანქანებით იზოლირებულები იქნებიან ადამიანები, ერთმანეთთან ნაკლები კავშირი ექნება და ამ პანდემიის გავრცელებასაც არ შეუწყობთ ხელს. აქციის მიზანი არის წინასაარჩევნო კიდევ ერთხელ ხმამაღლა გავაგონოთ ამ მთავრობას, რომ მათი დრო ამოიწურა და დროა წავიდნენ სახლებში ყველა. ეს მთელი საქართველოს მასშტაბით იმართება, იწყება სადღაც 12 პირველის ნახევრისთვის დავიძრებით აქედან და სადღაც საღამოს 8 საათზე მსვლელობა გვექნება ამ მანქანების დაახლოებით, მე ვფიქრობ, რომ სადღაც 2000 მანქანაზე მეტი იქნება, დაიძრება ბიძინა ივანეშვილის ქაჯეთის ციხისგან.